საქართველოს ელექტროენერგიის დამაგრავებელი პირველი სადგურის მშენებლობისთვის ემზადება პროექტი, რომლის ტექნიკურ-ეკონომიკური შესწავლა უკვე მიმდინარეობს. სახელმწიფო ელექტროსისტემა უნდა განახორციელოს. საუბარია ბატარეების სისტემის შექმნაზე, რომლითაც დაახლოებით 200 მეგავატი ელექტროენერგიის შენახვა იქნება შესაძლებელი. რა დაუჯდება ქვეყანას ელექტროენერგიის დამაგრავებელი პირველი სადგურის მშენებლობა და რა ეტაპზეა სახელმწიფო ელექტროსისტემის კიდევ ერთი მასშტაბური შავი ზღვის წყალქვეშა კაბელის პროექტი? ნუცა შუბაშვილი გვეტყვის. ნუცა, როდისთვის მოიაზრება პროექტის დაწყება? ინა, მოგესალმებით. სავარაუდოდ ორ წელში საქართველოს ახალი ტიპის ენერგოობიექტი ელექტროენერგიის დამაგროვებელი სისტემა იქნება. აღსანიშნავია, რომ მსგავსი ტიპის ენერგეტიკული ინფრასტრუქტურა ჩვენს ქვეყანაში ჯერჯერობით არ არსებობს და როგორც სახელმწიფო ელექტროსისტემაში აცხადებენ, რეალისტურია, რომ მისი მშენებლობა ორ წელში დასრულდეს. საუბარია 200 მეგავატის სიმძლავრის შემნახველ მოწყობილობაზე, რომლის საინვესტიციო ღირებულება დაახლოებით 150 მილიონი დოლარია. პროექტის მხარდამჭერი აზიის განვითარების ბანკია და ამას ან მოსაოდნელია მასში კერძო სექტორის ჩართულობას, თუ რა მნიშვნელობა ექნება ახალი ტიპის ინფრასტრუქტურას საქართველოს ენერგეტიკისთვის. შეგვიძლია ამ საკითხზე უშუალოდ საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემის წარმომადგენლის კომენტარი მოისმინოთ. ეს არის პირველი პროექტი, დამაგროვებლების პროექტი, რომელიც განხორციელდება საქართველოში და ეს იქნება 200 მეგავატის სიმძლავრის, რაც ვფიქრობთ, რომ ჩვენი ენერგოსისტემისთვის იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. მისი როლი განსაკუთრებით დიდი არის, უნდა აღინიშნოს საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემისთვის, როგორც ასე ვთქვათ, ელექტროენერგეტიკის სექტორის ხერხემალისთვის ვიტყოდი. მისთვის დაბალანსების სისტემის დაბალანსების მნიშვნელობისთვის და გაძლიერებისთვის, რახან უკვე სრულდება ეს პროექტი ტექნიკურ-ეკონომიკური შესწავლა, მისი განხორციელება შესაძლებელია ალბათ მაქსიმუმ 2 წლიან პერიოდში. სავსებით რეალური არის ეს. ასევე ჩვენთვის ცნობილი არის, რომ დაახლოებით 150 მილიონი დოლარის ინვესტიცია ესაჭიროება და ვფიქრობთ, რომ ასევე შესაბამისი კონტაქტებიც უკვე დამყარებული არის პოტენციურ ინვესტორებთან. კიდევ ერთი საკითხი, რომელზეც დღეს ჩვენ სახელმწიფო ელექტროსისტემის წარმომადგენელს ვესაუბრებთ, შავი ზღვის წყალქვეშა კაბელის პროექტია. როგორც ელექტროსისტემაში განმარტავენ, პროექტის ტექნიკურ-ეკონომიკური შესწავლა ერთოში დასრულდება და მოსაოდნელია, რომ უკვე 2026 წლიდან შესაძლებელი იქნება უშუალოდ პროექტის განხორციელების დაწყება. როგორც ცნობილია, შავი ზღვის წყალქვეშა კაბელის პროექტი თვალისწინებს მაღალი ძაბვის წყალქვეშა გადამცემი ქსელის მოწყობას, რომელმაც ერთმანეთთან უნდა დააკავშიროს საქართველოსა და ევროპის ელექტროსისტემა. ასევე პროექტის განხორციელების შემთხვევაში 1055 კილომეტრი სიგრძის კაბელი რუმინეთს დაუკავშირდება. შავი ზღვის კაბელის შესახებ მემორანდუმი 2022 წლის 17 დეკემბერს გაფორმდა და მის ხელმომწერებს შორის არიან ჩვენი ქვეყანა, საქართველო, აზერბაიჯანი, უნგრეთი და რუმინეთი. ჩვენთვის გაცხადებული მიზანი არის ის, რომ მაქსიმალურად უნდა ავითვისოთ ჩვენი განახლებადი ენერგიების პოტენციალი და შავი ზღვის წყალქვეშა კაბელი არის სწორედ ამ პოტენციალის რეალიზაციის პირდაპირი საშუალება. მას ასევე გააჩნია პირდაპირი დაკავშირებადობის შესაძლებლობა საქართველოს და სამხრეთ აღმოსავლეთ ევროპას შორის. ეს ნიშნავს სამხრეთ აღმოსავლეთ ევროპასთან ელექტროენერგიის პირდაპირ ვაჭრობის შესაძლებლობას. რაც შეეხება ეტაპს, ტექნიკურ-ეკონომიკური შესწავლა დასრულდება ერთ თვეში და შემდგომ დაგეგმილი არის ასევე შავი ზღვის სქერის დეტალური შესწავლის სამუშაოები. აღნიშნული სამუშაოების დასრულების შემდეგ ფიქრობთ, უკვე 2026 წლიდან შესაძლებელი არის ამ პროექტზე საინვესტიციო გადაწყვეტილების მიღება და მისი შემდგომი განხორციელება. ამ თემებზე ჩვენ კომენტარის ჩაწერის საშუალება ექსპო ჯორჯიაში მიმდინარე ენერგეტიკის ფორუმზე ჰქონდა, რომელიც ორდღიანია და უკვე ხვალინდელი დღე ფორუმის დაეთმობა მზისა და ქარის ენერგიის პოტენციალის ათვისების საკითხებს. მადლობა ნუცა. ენერგოსექტორში არსებული აქტუალური საკითხები ნუცა შუბაშვილმა გაგოცნა.